მოძრაობა გაქვს ტაში, აბეტაში დაუგეცა ყველა. მაშინ როდესაც ჩვენი უსაყვარლესი ბიო დაუკრავს ტაშს, ყველა უყვირით ჩვენი შვენიერი ჯოზეფინას სახელს. და შემდეგი რა მოძრაობაა? და მესამე, ეს ბიო საყვარელი არის, როდესაც თავის სიძლიერეს გვაჩვენებს ხოლმე. Ella
სანამ შემდეგ სიმღერაზე გადავალთ, კიდევ მაქვს შეკითხვა? აი ეს მე სწავლობ. Thank you.
გინეცათ. Это გამოჩნდა ის თავი. Rock, I'm excited.